დაბრუნებენ თუ არა მიხეილ სააკაშვილს კლინიკა ვივა მედიდან ისევ პენიტენციურ დაწესებულებაში. ახლადარჩეული სახალხო დამცველი ლევან იოსელიანი ვივა მედის განცხადებას ეხმაურება და ამბობს რომ სრულიად იზიარებს ყოფილი ომბუდსმენის ნინო ლომჯარიას პოზიციას რომ სააკაშვილის ციხეში დაბრუნება შეიძლება საშიში იყოს საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობისათვის. იოსელიანი ამბობს რომ არ სურს სააკაშვილის წინააღმდეგ რაიმე ტიპის ისეთი ქმედება განხორციელდეს რამაც შეიძლება მისი მდგომარეობა დაამძიმოს. Mă viziare pe impoziția, rapoziția, sahar hotam cels, Mihail Sakașul, tam conda da fixire, bulli tau istavat. Mă armindaro, raime tipis, iseti kmedeba, ganhorcile, smisimar, trovno, ce zeba, misim tu gomari obak, ide uplo da amzimos, anga uaresos, hlasua samu kalko klinika și gada poana, da sad muhteba, turogon muhteba, esara și ciorim prerogativa. Mihail Sakașul, ceam trovis tu gomari obistuis, pentiecul sistema și tabruneba. Tu იქნება mi se cântă tot და ამაზრზე არის da, amazrze aris, ce mi informații, mi ar mi s-au obișnuit că consolul mi-a spus, dar am de nimic mătcani, rătcoanda, es arunda moxtesta, es unda darces, samu calco sau tot. Presul este sahal, xodam solist arma mătcanil, tânșe xodra, gamarta Mihail Saakashvili, advocat Mashal va xaja porizem, mi se tkmit ombudsmanist arma mătcanil, stxobesram, uaxlo estreabși, sahal xodam solist consiliu mi se kimebma, Mihail Saakashvili moina xulon, xaja porizem masebe, ioselianist arma mătcanil, smiat oda informația imișe sahebram, viva medii orcui razemetia arătlev sa Saakashvilis avut mukopobis istoriebs. Chenit khona iqorom. Pirveli sakhakho damtsveli amisi tsarmomadgeneli shekhtes Vivamedis, rastan rizgan gamomdinere gaketda es ganchadeba. Meore vatslobe imis shesakheb ro Vivamedi ar gvatslobs avatqopobis istoriebs da vatsru sainformatsio vakumshi da garda amisa vtkhove rom sasrafo chevides komisia da gavarkviot როგორია მისი ამჟამინდელი ჯანმრთელობის მდგომარეობა, იმიტომ რომ ვიზუალურად მე რაც ვნახე, დამძიმებული არის მისი მდგომარეობა. მესამე პრეზიდენტის დედა გიული ალასანია ამბობს, რომ მისი შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ციხეში მისი დაბრუნების შესაძლებლობას არ იძლევა. როგორც მან კლინიკა ვივამედში ყოფილი პრეზიდენტის მონახულებამდე განაცხადა, სააკაშვილის გადაყვანის გადაწყვეტილებას არა კლინიკა ვივამედი, არამედ პენიტენციური სამსახური იღებს. ექსპრეზიდენტის დედის თქმით, ვივამედის მიერ გუშინ გავრცელებული განცხადება ოჯახის მხრიდან Evrosa s-a martlosat cu mimartuis proces de achcarebs. Atunci mașinile gămiște azi ruba bine bencifici de bună băs. Parvit risabuzoze. Poșim coșii am adamieni să încăm telu baritele băbici să zile băs. Dar moi încine tozda șui teberul ședga iz debarșe. Ho imișem de câte puse câte tuie gazuli. Giraga ta se timis gabsi. Gadat cu tine bă. Rocopili cu am de nicăieri de cerdă, am așa cerdă, bine, erti sati. Este un client de vorbire bine, penitenciul sistem, așa este niște susta, așa este unde câteli, zâlian verticaluri, ierarhiuli, știu niște azugadoi, bătrâni, sănătoși, să gătuiți asta, democrația arare. Clinica Viva Medis Mir, gușin cam acolo ne bulgând să de bășinat cu amiarom. Clinica izule bulich de ba mimartos penitenciuri, dar să se bule bisa medicină samsa curs. Și apasos sa cartolos opili prezidentis Mihail Saakashvilis Viva Medis Mir, Comitacovne bismizen șeconiloba. Clinicis administrația Gavsele Bulgan Schadebaši am cadetscotile bismize zepscan martausta atschadepsrom. Polotvis manzilze Saakashvili imqopebam kholot simptomur mkurnalobaze undoblobas atschadeps medpersonalis mimartda uorsambobs shetavazebul mkurnalobis skemaze. Ris shedegadat samedicino tsentri daumsakhureblad iqebs uzarmazar reputatsiul dartqmas da medpersonali izulebit veravis umkurnalebs. Viva Medis ganchadebiti simptomuri mkurnaloba razets tankhobas atschadeps patsienti shesadzlebeli nebismier sva datsasebulebashi. Viva Medis gushindel ganchadebas politikosebis shepasebebits moqva. Mi მაქვს ესეთი ეჭვიც და მე ვფიქრობ მარტო არ ვარ ამ დამოკიდებულებაში რომ ვინმე მედი და ხელისუფლება ეხა იმიტომ რომ მე არ ვასხავებ რა თქმა უნდა ცდილობენ პასუხისგებლობა ჩამოიცილონ მიხეილ სააკაშვილის ქართულებულ ჯანმრთელობის მდგომარეობაზე იციან რა რომ პოლონელი ექიმები აუცილებლად ჩამოვლენ ადრე თუ გვიან და მოუწევთ მათ ნებართვის მიცემა და გარდა ამისა საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის ის რეგრესი რომელიც აქვს მის ჯანმრთელობის მდგომარეობას ამიტომ შესაბამისად ცდილობენ ახლა რაღაცნაირად საზოგადოება შეაგუონ იმას რომ თითქოს ვინმე ცდილობს და პირველ რიგში თვითონ სააკაშვილი რომ თვითდაზიანება მიაყენოს
cartul iotnebis tamjdomaris Irakli Qobakhidzis ganchadebit tvit daziyenebaze pasukhisgebeli tavat qopili prezidenti Mikhail Saakashvili da misi ojakhia romelsats qopil prezidenttan shesabamisi kalorajis sakvebi armi aks Qobakhidzis tkmit am sakitkhit aramarto sazogadoeba aramet saertashoriso partnyorebits unda dainteresdnen Da ziunebase, pasuscăbele are să pună tavat patima. Eșa siam film soplioși nebismir penitențiul sistemașe. Da să vă amșat coașe. Da ziunebase are pasuscăbele ușor patimri sojafi. Romasat ara satanado calorajis să coabici ops patima. Eșa are gaugonari molena. Irakli Qobakhidzis mskavsat Tbilisis meri Kakha Kaladzets ambobs rom Mikhail Saakashvili tvit da ziunebis rejim zia gadasuli da mizan mimartulad arighebs shesabamisi kaloriulobis sakobs. Dedakhalakis meri sazri Saakashvili qvelaphers aketebs imisatvis rom sakartvelos khelisupnebas chirki moschos. Ეს ადამიანი აგრძელებს თვით დაზიანების რეჟიმში ყოფნას, ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ესე იგი დაანახოს საზოგადოებას, დაანახოს ასევე ჩვენს საერთაშორისო მეგობრებს, რომ თითქოს მისი მდგომარეობა არის ცუდი, რეალურად არის ის, რომ ადამიანი არ იკვებება, არ იღებს შესაბამის კალორაჟს, ნუ ძალიან მარტივია, ნუ შეიძლება ვივამეტში დამზადებული საკვები არ მიიღოს, მაგრამ ოჯახის წევრებსაც არ მიაქვთ შესაბამისი კალორაჟი, ეს არის სპეციალურად მიზანმიმართული კამპანია, ეს ადამიანი ყველაფერს აკეთებს, რომ როგორმე ჩირკი მოცხოს საქართველოს ხელისუფლებას. ციხეშიან უშუალოდ ციხის საავადმყოფოში გადაყვანის თაობაზე განცხადებებს მუქარად აფასებენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები. ბრალდებებს იმის თაობაზე, რომ სააკაშვილი არ ემორჩილება ექიმების რეკომენდაციებს და არ იღებს შესაბამისი კალორაჟის საკვებს, ტყუილს უწოდებს პარტია ნაციონალური მოძრაობა. ვივამედის განცხადება კიდევ ერთხელ ადასტურებს ერთ მნიშვნელოვან ფაქტს. პრეზიდენტ სააკაშვილის ჯანმრთელობის უკეთესობისკენ ვერ და არ შეიცვალა. ფაქტია, რომ აქ ვერ უზრუნველყოფენ მის მკურნალობას და ეს განცხადება ადასტურებს მხოლოდ ერთ რამეს, რომ პრეზიდენტ სააკაშვილის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს ემუქრებას საფრთხე და მეტიც სავადმყოფო ამბობს, რომ ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ მის ჯანმრთელობას. აქედან არის ერთი გამოსავალი მხოლოდ მოხდეს სააკაშვილის ჰუმანიტარული მისიით გაყვანა იმ ქვეყანაში, სადაც უზრუნველყოფილი იქნა მისი ჯანმრთელობა და სიცოცხლე. რაც შეეხება რაღაცნაირად ჭორებს ან სურვილსო, რუსულმა ოცნება პრეზიდენტ სააკაშვილი დააბრუნოს ან რუსთავის ციხეში, ან გდანის დაწესებულებაში. ცხადი, ამის გაფიქრებაც კი არის სერიოზული პრობლემა ბიძინა ივანიშვილის და რუსული ოცნებისთვის. ბუნებრივია ვნახები ვამეტის განცხადება, ნუ მეპირადად ცოტა მეუცნაურა ეს განცხადება, ცოტა უცნაური შინაარსის მატარებელი იყო, მაგრამ ამას რო თავი დავანებოთ, ეხა რატო გაკეთდა ეს განცხადება და რა მიზანს ემსახურებოდა, ამას დრო გვიჩვენებს. მაგრამ ფაქტი არ იცვლება შედეგობრივი თვალსაზრისით. კერძოდ, რას გულისხმობ? 2-2-4-ია სამართლის პრინციპია, ეს ელემენტარული პრინციპი, რომ სადაც არ უნდა იმყოფებოდეს პატიმარი სააკაშვილი, ვივამედში იქნება, სხვა კლინიკაში იქნება, თუ საჯარო-ხელოვნების დაწესებულებაში, მასზე როგორც პატიმარზე სრული პასუხისგებლობა მის უფლებრივ მდგომარეობაზე და მათ შორის ჯანმრთელობის უფლების უზრუნველყოფაზე, სრული პასუხისგებლობა ვიმეორებს, სადაც არ უნდა იყოს ის, ეკისრება ხელისუფლებას. ხედავთ საქართველოს პროევროპული კურსიდან გადახვევის მცდელობებს. ეს განცხადება გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა ანალენა ბერბოკმა საქართველოში ვიზიტამდე რამდენიმე საათით ადრე გაავრცელა. განცხადებაში ბერბოკი პირდაპირ ამბობს, რომ აუცილებელია საქართველო გაძლიერდეს დემოკრატიის კუთხით. ამისათვის კი საჭიროა თავისუფალი მედია, ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება და დამოუკიდებელი სასამართლო. Გასული კვირების განმავლობაში ისინი თბილისის ქუჩებში ევროკავშირის დროშას აფრიალებდნენ პლურალიზმისა და კანონის უზენაესობის დასაცავად. საქართველოში ჩემი ვიზიტის დროს მინდა გარკვევით განმაცხადო, რომ გერმანია სრულად უჭერს მხარს საქართველოს ევროპულ პერსპექტივას. ხედავთ ქვეყნის პროევროპული კურსიდან გადახვევის მცდელობებს, რომელ კურსაც ქართველების აბსოლუტური უმრავლესობა იცავს. ჩვენ ხედავთ ზეწოლას, რომელსაც ქვეყანა აწყდება შიგნიდან და გარედან. დემოკრატიული სტანდარტების პატივისცემის გარდა ეს განსაკუთრებით ეხება მედიის თავისუფლებას, ძლიერი სამოქალაქო საზოგადოების შენარჩუნებას და თავაზიან საჯარო დებატებს, მაშინაც კი თუ მოსაზრებები ზოგჯერ შორს არის ერთმანეთისგან. გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებებმა ჯერ კიდევ მის ჩამოსვლამდე მართველი გუნდის კრიტიკა გამოიწვია. თბილისის
Sis meri ca Galadze ambobs rom Annalena Baerbock realobas atstenilia. Galadzis tkmit sakartvelo qvelaperis aketebs eurointegratsiis gzaze. Ar vitsi raze saubrobs, ashkara ikveteba is rom realobas atstenilia es adamiani. Es aris im kursis da im khazis gagzeleba, rasats chven bolo dgeebis ganmalobashi. Vismen sakartvelosan mimartebashi absolutur sitsrues. Sakartvelo qvelaperis aketebs eurointegratsiis gzaze. Cunoaște citromit, torme puncte ani gegma, romelit sarmod genilia, cun, pola persgava câte citromii, cu ce s-au lebuli, efta derti, vins, arigeps, pasuchis geblobas, arigeps monatile obasam, pola persi dara, xurul imisarom sacatolom. Migos statusi es aris opoziția. Aha Galadzes etanxmeba kartuliots nebis tamjdomare Irakli Qobakhidze. Is irzmuneba rom martveli gundis mizani da dghis tsesrigi dekemberši kandidati statusis migeba. Qobakhidze eurointegratsiis gzaze dabrkolebebis shekmnashi opoziciias adanashaulebs. Chven vitsit ra aris chveni mizani da ra aris chveni dghis tsesrigi. Kho chveni mizani aris kandidati statusis migeba dekemberši chveni dghis tsesrigi aris 12 punktis shesuleba. Ra chekheba dabrkolebebs am აბკოლებები იქნება ერთადერთი მხრიდან, ეს არის რადიკალური ოპოზიცია, რომელიც საერთოდ არ არის ჩართული შესაბამისი რეფორმების განხორციელებაში. დღესაც ჩვენ კენჭი უყარეთ ორ დოკუმენტს, რომელიც პირდაპირ უკავშირდება 12 პუნქტის განხორციელებას და რადიკალური ოპოზიციის უდიდესმა ნაწილმა მხარი არ დაუჭირა შესაბამის ცვლილებებს. ოპოზიციის განცხადებით, ქართული ოცნება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი არ მიიღოს, თუმცა ევროპელი პარტნიორები ხედავენ ქართველი ხალხის ურყევს სურვილს ქვეყნის ევროპული ინტეგრაციისაკენ. ამიტომ ეს ვიზიტი არის მხარდაჭერის გამოცხადება საქართველოს მოქალაქეებისადმი. Თვითონ ვიზიტი ის, რომ უმაღლეს პოლიტიკური თანამდებობის პირები ჩამოდიან ამ ქვეყანაში, არის თვითონ პოლიტიკური გზავნილია ქართველი ხალხისადმი პირველ რიგში, და გზავნილი არის ის, რომ რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორებისთვის საქართველო არის რჩება, მიუხედავად ქართული ეროვნების ხელისუფლების მცდელობებისა, რომ ეს ასე არ იყოს, რჩება მნიშვნელოვან მოკავშირედ და მნიშვნელოვან სტრატეგიულ პარტნიორად, და ბუნებრივია თვითონ ეს ვიზიტიც მნიშვნელოვანი მესიჯია. ჩვენი ევროპელი და დასავლელი პარტნიორები ხედავენ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ბრძოლას და ურყევნებას საქართველოში, საქართველოს ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაციისკენ. ამიტომ ევროპის ერთ-ერთი ძალიან გავლენიან დიპლომატის ვიზიტი ნიშნავს პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეებისადმი მხარდაჭერის გამოცხადებას, ასევე ჩვენი ქვეყნისთვის მხარდაჭერის გამოცხადებას და იმის დემონსტრირებას, თუ რამდენად მნიშვნელოვანია საქართველო ჩვენი ევროპელი პარტნიორებისთვის. გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი ანალენა ბერბოკი საქართველოში დღის ბოლოს ჩამოვა. საქართველოში გერმანიის საელჩოს ინფორმაციით ვიზიტის ფარგლებში ანალენა ბერბოკი საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს, პრემიერ-მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილსა და საგარეო საქმეთა მინისტრს ილია დარჩიაშვილს შეხვდება. გარდა ამისა, მინისტრი შეხვდება სტუდენტებს, სამოქალაქო საზოგადოებისა და ოპოზიციის წარმომადგენლებს. Მუხიანში განსაკუთრებული სისასტიკით ჩადენილი განზრახმკვლელობის ბრალდებით პოლიცია 19 წლის მამაკაცი დააკავა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, დაკავებულმა მამაკაცმა მის ნაცნობს სივი იარაღით ათეულობით ჭრილობა მიაყენა. შემდეგ კი ცხედარს კვალის დაფარვის მიზნით ცეცხლი წაუკიდა. შემთხვევა გუშინ მუხიანში მოხდა, გარდაცვლილი მამაკაცი ლიფჩი იპოვეს. პოლიციამ ჩატარებული ოპერატიული ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დანაშაულში ბრალდებული მომხდარი და რამდენიმე საათში დააკავა. დანაშაული 16-დან 20 წლამდე, ან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. Ფინანსთა სამინისტრომ ყალბი ფულის გასაღების ფაქტზე ერთი პირი დააკავა. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული უკანონო მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით თბილისში მდებარე სხვადასხვა სავაჭრო ობიექტში სისტემურად ასაღებდა 20 ლარიანი ნომინალის ყალბკუპიურებს. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დადგინდა, რომ ბრალდებულის მიერ დაახლოებით 50-მდე შემთხვევაში გასაღებულ იქნა ჯამში 3700 ლარის ოდენობის 185 ცალი ყალბი 20 ლარიანი კუპიურა. დანაშაული 4-დან 7 წლამდე ვადით პატიმრობას ითვალისწინებს. Გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული უკანონო მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით ქალაქ თბილისში მდებარე სხვადასხვა სავაჭრო ობიექტში სისტემატურად ასაღებდა 20 ლარიანი ნომინალის ყალბკუპიურებს. Საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დადგენილი იქნა, რომ ბრალდებულის მიერ დაახლოებით 50-მდე შემთხვევაში გასაღებულ იქნა ჯამში 3700 ლარის ოდენობის 185 ცალი ყალბი 20 ლარიანი კუპიურა.
NATO Sakartvelos arsebiti paketis parklebshi Daniis mtavrobam Sakartvelos eronul gvardias krizisul situatsiebze reagirebis aghjurviloba gadasa. Eronuli gvardiis rezervistebi akhal aghjurvilobas sagangebo situatsiebze reagirebis dros mkhardamjeri davalebebis shesrulebisas gamoiqeneben. Ghonisdziebas Tbilisshi Daniis samepos saelchos tsarmomadgeneli Anders Trelborgidan NATO-s jgupis khelmzghvaneli polkovniki Norbert Hessi daestrnen aghjurvilobis gadatsemis shesababis dokuments eronuli gvardiis uprosma brigadis general Roman Johadzem da krizisebis martvis iniciativis Danielma liderma polkovnikma Susan Christensenma moatseres kheli eronuli gvardia NATO Sakartvelos arsebiti paketis krizisebis martvis iniciativashi 2019 წლიდან არის ჩართული და თანამშრომლობის ფარგლებში კრიზისების მართვის ინიციატივის აქტიური მონაწილეა. დანიის მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით ეროვნულ გვარდიას გადმოეცა დამატებით ახალი აღჭურვილობა, ძირითადად კრიზისებზე რეაგირების საჭიროებისთვის გამოსაყენებელი აღჭურვილობა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის. აღჭურვილობა განაწილებული არის მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე და ძირითადად იყენებენ რეზერვის ქვედანაყოფები, როგორც გასულ წელს იყო ხანძრის საწინააღმდეგოდ, ასევე შესაძლებელია გამოიყენოს წყალდიდობის საწინააღმდეგოდ და ეს ყველაფერი იქნება ეროვნული გვარდიის შემადგენლობაში. Შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა თია ახვლედიანმა სამოქალაქო თანასწორობისა და ინტეგრაციის სამთავრობო კომისიას სამოქალაქო თანასწორობისა და ინტეგრაციის 2021-2030 წლების სახელმწიფო სტრატეგიის 2023-2024 წლებში სამოქმედო გეგმის პროექტი შესათანხმებლად წარუდგინა. ინფორმაცია შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატი ავრცელებს. Სამოქმედო გეგმა სახელმწიფო მინისტრის აპარატის ხელმძღვანელობითა და კოორდინაციით შესაბამის სახელმწიფო უწყებებთან ეთნიკური უმცირესობებით მჭიდროდ დასახლებულ რეგიონებში სახელმწიფო რწმუნებულებს და მუნიციპალიტეტების მერებთან მჭიდრო თანამშრომლობით შემუშავდა. Მიზნად ისახავს ყველა პრიორიტეტული მიმართულებით ხელშესახები და მდგრადი შედეგების მიღწევას. Იქნება სახელმწიფო ინსტიტუტის დონის ამაღლება ხალხთან განათლებაზე, ხელმისაწვდომობის გაუმჯობესება, სოციალურ-ეკონომიკური ინტეგრაცია, სამოქალაქო პოლიტიკური მონაწილეობა თუ კულტურათა შორის დიალოგი. Ჩვენ უზრუნველყავით სამოქმედო გეგმის შემუშავების ინკლუზიური პროცესი, რომელშიც ჩართვის შესაძლებლობა მიეცათ არასამთავრობო ორგანიზაციებს, სახალხო დამცველთან არსებულ ეროვნულ უმცირესობათა საბჭოს წევრებს, ასევე ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებს. Უახლოეს დღეებში სამოქმედო გეგმა დასამტკიცებლად წარედგინება საქართველოს მთავრობას.